ჩემი კოლეგები, შვეიცარიელი კოლეგები, შემიძლია ქვეყანა დავასახელო, მოწოდებული ინფორმაციით, ამ საქმეში დაიხარჯა თანხა. მაგრამ ვინს მიმართ, ვინ აიღო კონკრეტულად ეს თანხა, ამაზე ლაპარაკი მე გამიჭირდება ბუნებრივია და $500,000 იყო დასახელებული, თუმცა დასახელებული იყო ეს პიროვნებაც, რომელიც ეჭვი მიიტანეს, რადგან მას აქვს გარკვეული კონტაქტები საქართველოსთან. დასხოშურის ნათესაური კავშირიც კი აქვს საქართველოსთან. ორი ვიცი რომ მხოლოდ ძალოვან სტრუქტურებში მუშაობდა ეს პიროვნება თავის დროზე. დღეს ასე ვთქვათ მისი მოღვაწეობის ასპარეზზე შემთთვის ჯერჯერობით ცნობილი არ არის. ვიღაცა სჭირდებოდა საქართველოს დისკრედიტაცია, ვინც ესე იგი ასე ვთქვათ გადაიხადა ამაში ფული და მიიღო ეს რეზულტატი, რომელიც ჭირდებოდა პირველივე დასკვნაში, მაგრამ თვითონ ხელმძღვანელობა მერე როდესაც ესე იგი ეწყობოდა გაეცნო ამ დასკვნას, თვითონ დაიწყო მუშაობა რეზულტატის შესრულაზე. ეხლა ვინ შეიძლება ყოფილიყო რომელიმე პოლიტიკური ძალა რასაკურველი, უბრალოდ თვითონ ის პათოსი, რომელიც პირველ ვარიანტში იყო დასკვნისა, ძალიან მაგონებდა მე პირადად ნაციონალური მოძრაობის message box-ებს და იმ ესე ის ვთქვათ იმ გზავნილებს, იმ message-ებს, რომლებიც ის კურიმიტაც ის კვებავს საზოგადოებას. საქმე Freedom House-ის ნაერ ავტორიტეტულ ორგანიზაციას არ ქონდა უფლება, რომ ვიღაცა კონკრეტულ პიროვნებებისთვის მიუხედავად თავის მისი თანამშრომლები არიან თუ არა, მიენდო მხოლოდ ამ დასკვნის გაკეთება. ის რომ Freedom House-ის ხელმძღვანელობა საბოლოო ჯამში არ იყო მაყოფილი ამ დასკვნით, გამოჩნდა კიდევაც დასკვნის კორექტირებაში, იმიტომ რომ გითხარეთ, არა, პათოსი შეცვლილია დასკვნის და საბოლოო ვარიანტის, რომელიც გუშინ გამოქვეყნდა. კიდევ ერთი მაგალითი იმისა, რამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი, 18 აპრილს, როცა უნდა მოხდეს პრეზენტაცია დასკვნისა, საქართველოს საკითხი არ იქნება გამოტანილი, მე ასე ვიცი, შეიძლება ვცდები, მაგრამ ეს მანიშნებელია იმისა, რომ თვითონ იქ არის ორგანიზაციაშია, რბილად რო ვთქვათ, ესე იგი, ვთქვათ, მაყოფილნი არ არიან საბოლოო ჯამში იმ მუშაობით, რომელიც გაწია კონკრეტულმა ჯგუფმა ამ დასკვნის მომზადების საქმეში. ტყუილები ეწერა მართალი რო გითხრათ ამ დასკვნაში, ბევრი.